პირ პატივცემულო საზოგადოება და თბილისის მეგობრობის სახლის სახელით მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. დღევანდელი თბილისური საღამო ეძღვნება მუსიკის სამყაროს გამორჩეულ წარმომადგენელს, კომპოზიტორ მიქაელ ტარიბერდიევს. მიქაელ ტარიბერდიევი 1931 წელს თბილისში დაიბადა. 16 წლამდე აქ ცხოვრობდა. სკოლა და მუსიკალური სასწავლებელი როცა დაამთავრა, ერევნის კონსერვატორიაში ჩააბარა. მოგვიანებით თვითონ იგონებდა. დედა მერევანში გამიშვა, რადგან იფიქრა, ასე უფრო ახლოს ვეყოლებოდიო. მაგრამ იქ მხოლოდ 2 წელი დაყო და შემდეგ მოსკოვში გადავიდა სასწავლებლად. წიგნი, რომელიც უკვე საკვარამ ცნობილმა შემოქმედმა მიქაელ ტარიბერდიევმა თავის ცხოვრებას მიუძღვნა, ამ ფრაზით იწყება: ჩემი ბავშვობის ლურჯიცა, თბილისისცა. საღამოზე წარმოგიდგენთ პრემიერას ხოსე მაჯინარეს დოკუმენტური ფილმისა „სახლი მთაწმინდაზე“, რომელიც სწორედ იმ სახლს ეძღვნება, სადაც ტარიბერდიევი ცხოვრობდა. ეს არის სოლოლაკში, იგოროპლას 14-ში. ძალიან თბილ გარემოში, თბილისურ ეზოში გაიზარდა მიქაელი. როგორც თვითონ იხსენებს, ზაფხულობით ფანჯრები სულ ღია იყო და ათასნაირი მუსიკის ჰანგი ისმოდა. ქართული პოლიფონია, სომხური, ჩერნის ეტიუდები. გაკვეთილების შემდეგ ბავშვები გარეთ გაძვირდებოდნენ, თამაშობდნენ, ერთობოდნენ. მე კი მაშინვე სახლისკენ გავეშურებოდი, ვიცოდი, რომ იქ მუსიკა მელოდა. მიქაელი 83 სკოლაში სწავლობდა და მე-7 კლასში ამ სკოლის იმი დაუწერია უკვე. ფორტეპიანო სახლში ასხონდათ და მეზობელთან მეცად ვინეობდა, მთელი დღე იჯდა და უკრავდა. მიქაელ ტარიბერდიევმა 16 წლის ასაკში დაწერა 2-აქტიანი ოპერა, რომელიც თბილისის ოპერის თეატრში დაიდგა. ძალიან ნაყოფიერია კომპოზიტორის შემოქმედებითი მოღვაწეობა. ფართო აღიარება მოპოვა მისმა მუსიკას კინოფილმებისთვის „ბედის ირონია“ და „გაზაფხულის 17 გაელვება“. ავტორია 132 კინომუსიკის. ასევე შექმნილი აქვს 100 რომანსი, 4 ოპერა, 4 ბალეტი და მუსიკა ორგანოსთვის. დღევანდელ ჩვენ საღამოზე უესწრება თბილისის საკრებულოსთან არსებულ ეთნიკურ უმცირესობათა საბჭოს თავმჯდომარე ქალბატონი რიტა ხიდირბეგიშვილი. ვთხოვთ, ქალბატონო რიტა, შეიძლება ვიცდებით. მოგესალმებით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეგობრობის სახლში დაიწყო ეს სერია რაღაც დოკუმენტური ფილმების. ბატონ ხოსე, დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ. იყო ბარაჯანოვი, ტალავერდიევი და მე მგონი ეს გაგრძელდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხოთო თვითონ მეგობრობის სახლს, ყველა დიასპორის ხელმძღვანელს, იმიტომ რომ ჩვენ აქტიურად ვართ ჩართულები და ძალიან მინდა გავააქტიუროთ ეს სახლი, რაღაც ვანახოთ, რომ თბილისი ყოველთვის იყო ტოლერანტობის ქალაქი. ყოველთვის აქ იყო უამრავი ეროვნული უმცირესობა და ჩვენი ერთი ოჯახი ვიყავით და ვარ დღეს. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთად შეგვიძლია ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება. და ჩვენი თხოვნა უნდა მექნება თქვენთანაც. თუ გაქვთ რამე იდეები საინტერესო, თუ რაღაცა პროექტები გაქვთ და ჩვენ შეგვიძლია ერთად განახორციელოთ, ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და გავაკეთოთ. დღევანდელი საღამო მე მგონი იქნება ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ბარაჯანოვის საღამოს მერე მე ძალიან ბევრმა დამირეკა მოქალაქემ და მითხრა, რომ ჩვენც გვინდოდა, რომ დავესწროთ ამ ღონისძიებას და ნელ-ნელა დავიწყოთ აი ეს სერიები და მე მგონი, რომ წლის ბოლოს ჩვენ შეგვიძლია დიდი პრეზენტაცია გავაკეთოთ საკრებულოში თქვენი ნაწყვეტებით, აი რა ხდებოდა ამ წლის განმავლობაში მეგობრობის სახლში. დანარჩენი თუ რამე იდეები გაქვთ, ძალიან გწყობთ, არ მოგერიდოთ, ქავთონ ნანა, სულ აქ არის 24 საათი, მე ხაზზე ვარ და დაგვირეკეთ და ერთად შეგვიძლია ძალიან საინტერესო რაღაცების გაკეთება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მეგობრობის სახლს, ბატონ ხოსეს და თქვენ, რომ დღეს ერთად ალბათ ძალიან ლამაზ საღამოს დავესწრებით.
მეგობრებო, ვიდრე წარმოვიდგენთ ფილმს, პატრი გვაქვს მოვისმინოთ კომპოზიტორის მეუღლის, ბერატარი ვერდიაბას მისადმება და ლექსი თბილისზე, რომელიც მან სპეციალურად ჩვენი საღამოსთვის მოსკოვიდან გამოგიგზავნა. ქალბატონი ვერა კომპოზიტორის თანამოაზრე, მეგობარიც და მე საიდუმლეც იყო. ის ამჟამად მიქაელ ტარიბერდიევის საქველმოქმედო ფონდს ხელმძღვანელობს მოსკოვში. წერის წაიკითხავს რუსულენოვანი პოეტი და მომღერალი ანა გრიგი. სასიამოვნო საღამოს დასწრება და წაგიკითხავთ ქალბატონი ვერას წერილს და შემდეგ მის პატრადებს. Когда-то Тбилиси пронзил меня в рассказах Михаила Леоновича «Город его детства». Когда-то Тбилиси пронзил меня в рассказах Михаила Леоновича «Город его детства». Потом, когда я впервые попала в Тбилиси, он пронзил меня острым чувством, которое я никак не могу иначе назвать, как чувство Тбилиси. Удивительным ощущением, что я тоже родилась здесь, хотя я родилась совсем в другом месте. В Тбилиси есть какая-то чрезмерность. Чего? Наверное, остро переживаемого настоящего. Я никогда не понимала анекдота про Гилли. Гилли, ты помидоры любишь? Когда ем, да, а так нет. Пока не оказалась в Тбилиси. Наверное, просто во мне тоже есть эта чрезмерность остроты, пристрастности к остроте переживания момента. На одном из концертов, которые было время проходили в Тбилиси регулярно, мне кто-то сказал: «Как жаль, что Михаил не написал песню о Тбилиси». На что я ответила: «Как же не написал? Написал. Это песня о далекой родине». Я это сказала и поцеловала землю. Мне всегда хочется поцеловать Тбилиси. Ай, Лекси, Ромец Калутна, Вера, мы не можем отпились. Да, в самом случае, там мы будем забыть. Тифлис, Тбилиси, город детства, город солнца. Проливший свет в души пространства и осветивший переплетение улиц, закоулки, свисающих балконов и гнезда. Мы – ласточки, мы – птицы, в странном оперении фраков. Мы родились и в этом небе начали летать. Мы странники. Мы странствуем. И больше ничего. Წარმოგიდგენთ ფილმის ავტორს, კინორეჟისორს და ოპერატორს ხოსე მაჯინარეს. ხოსე სამიაბელი, მიგვაძლევას მისცემ მომზადებისთვის. Ეს ფილმი არის დღევანდელი წარმოდგენილი ფილმი, არის სერიიდან ძველი თბილისური სახლები. საერთოდ მე მივახვალე ძველი სახლის გადასაღები, თავიდანვე ავირჩევა. ამ შემთხვევაში ორი მიზეზი იყო, ეს იყო დარიოდიები და ეს იყო ძველი თბილისური სახლები. და რაღაცნაირად გამიმართა. საერთოდ გადაღების დროს ბოლო კითხვა ტრადიციულად არის ასეთი, რომ როგორ ფიქრობთ თქვენ, ის ძველი თბილისი, რომელსაც მივიტეთ, სამუდამოდ და ამას ვეკითხები ხოლმე და პასუხი ერთფეროვანია ხოლმე. აი დღეს მე მინდა, რომ მე თვითონ გავცე პასუხი ამ კითხვას. მე მგონია, რომ აი ესეთი სახლი, რახან არსებობს თბილისის მეგობრობის სახლი, ესეთი ადამიანები რახან არსებობენ, ის თბილისი არ დაკარგულა და ჩვენ იმას დავაბრუნებთ, ის ჩვენ გულში არის, ვატარებთ და აი ამ ღონისძიებები, სადაც ჩვენ შევიკრიბები, ასეთ ფილმებს ნახავთ, ამაზე ვისაუბრებთ, მე მგონი დაბრუნდება ეს ფილმი არსებობს. დიდი მადლობა, ახლა ნახავთ ფილმი. მეტრე დიდის ქუჩა თვიები, ჰონორებული დაფების სიმრავლე არაგვაკეთებს. ბრიტანეთის საკონსულოს წარმომადგენლობა არსებობდა 1903-1922. კომპოზიტორი მიქაელ ტარიბერდიევი. სახლი, რომელშიც ჩემმა ბავშვობამ და რგობამ გაიარა, თავზე იდგა და ფორმით რუსულ ასო ეს მოგაგონებდა. აივნები შიდა ეზოში გამოდიოდა. ეზოს სამი იარუსად იყო დაყოფილი, რომლებსაც ორი ნახევრად წრიული კიბე აერთიანებდა. ფართოდ გაღებული ფანჯრები და ყოველი მხრიდან მუსიკა იკრებოდა. შუბერტი,
შეაფასე ფიზიკური. რომელიღაც ფანჯრი და ქართული მელოდიის აწყობის არც თუ ხეირიანი ცდელობა მოისმის. ცოტა უფრო შორიდან კი რადიოს ხმარა. ყველაფერი ეს ერთმანეთში ირევა, მაგრამ დისჰარმონიის შექმნებას არ ქმნის. სახამობით კი რომელიმე ფანჯრის მიღმა ან აივანზე შეიკრებია ხოლმე მამაკაცები და დღემდე ჩემთვის სრულიად გაუგებარი გათქმული ქართული მუსიცირება იწყება. არ ესმის როგორ ახერხებენ ადამიანები, რომელთაც ეს არასოდეს უსწავლიათ და შესაძლოა სულაც პირველად შეხვდნენ ერთმანეთს. 4, 5, 6 ხმის შეწყობასა და ასე სახელდახელოდ უმაღლესი რანგის პოლიფონიის შექმნას. არ მესმის და ამას ყოველთვის აღთვალებაში მოვხვდა. მიქაელ ტარიბერდიევი, მოგონებად გეგის. მეორე სადარბაზო ის არის. რომელთაც უკავშირდებით უკვე მესამეს და სამივე სართულზე ავდივარ. სიმბოლურია, რომ სას თავსა და კიდურში კოლონების დამჭერად ტიტანები ყავს შედგა. ეს უ ბოლო ფანჯარა რომ მიშას. ძალიან საინტერესო პიროვნებას ხოლობდა იქ. ეგეთ იყო პოლონელი ქალბატონი ანი სტეფანია სალიცკაია, რომელიც 1919 წელს ჩამოსულა ვარშავიდან. ბაზადემ, რომელიც ახლა ხანს მეგზურის როლში ვიხილეთ წარმოდგენილ ფილმში. გთხოვთ ბატონო გია. ბატონო გესალმებით, ვერ არის ცოტა დალექსი ავიღოთ, მაგრამ ხოზე საფსოდა იმდენი ვისაუბრეთ არქიტექტურაზე, რომ ჩავთვალოთ, რომ არქიტექტორი ვარ და არაფერ მაშინ ჯობია ბლოკები. წერას ჩავწერ, მნიშვნელობა არ აქვს. ეთრანეს გავეცემენ უბრალოდ მართლა ნელ-ნელა ესე იგი წავმიტივდა თავში კიდევ ამ ფილმის ორიგად ნახვის შემდეგ რა. აი ეს ადამიანები, რომლებიც მართლა დიდებული პიროვნებები იყვნენ საქართველოს საბჭოთა კავშირისაც, ბატაშუმის მშობლები, მიქაელ ტარიბერდიევისა და ბებია ბაბუა და ჩემი კარენჩიკა, ჩემი ბავშვობის მაკაცები და მართლა კარენჩიკა და ერთი ორი კაცი. მაგრამ აი ტუსიკისაც რო იყვნენ, რეგენი მახსოვს და ძალიან გული დამწდა რომ ესე წასულა. მე მინდა რომ მათ, ესე იგი, მათი ატევის მიგების სამბავში რაღაც გამეკეთებინა და დამეწერა. სულოვნის წერხობმე ჩემს ბლოგში, ჩანაწერებში, აი გარდაცვლილი თბილისელების, დიდების, უბრალოების, პატარების, ქართველის, არაქართველის, არაქრისტიანის, ქრისტიანის, არა მნიშვნელობა იმ ადამიანებისა, ვისაც ცოტა თუ ვინმე გაიხსენებ მომავალში. და მინდა ერთი თემა გამახსენდა, რომ დიდი არქიტექტორი ლადო მისხიშვილი უცხოვრია თუმცა მას ჩვენ სახში თავისთავად ჩემამდე საპირველია და ჩემმა ნაქალებმა დიდი ხნის წინ კლასელმა ლამაზმა გოგონებმა მითხეს, აი ირაკლი უჩანეშვილის ქალიშვილმა ხათუნამ მითხრა, ბიჭო შენ არის ჩვენ ამ სახში უცხოვრობდა, მაგრამ როგორ არის ტარიბერდიევის, აიო არის მისხიშ ნამდვილად არ ვიცი მეთქე, ხო ჩემ დროს არ უცხოვრია მეთქე, როგორ მოდიოდითო და ნასვამმა მამაკაცმა გამოიარეო და სადარბაზო სახელურ ხელზე ეამბოლაო და ჩვენო გაგვეცინაო და რატო გაიცინეთ უკითხავთ. Ну ეხლა ხوار ვეთყოდი და мама ნასვამი მეც მინახეო და ხوار ვეთყოდი ნასვამი მზანდები და ვიფიქრე რაღაცა გული აგიჩუბდა სიტუაციის გამო. არა, ამ სახლიდან 4 დედმამიშვილი წავედი ბრონზე და მართო მედავრუნდიო და ამიტომ ყოველთვის ჩემთვის რაღაც ხატება საერთ არის. ეს დიდი ადამიანური სიტყვა რა. არტო ის არა, ალბათ ძალიან მეორე ადამიანი ეხლა რობუსმენდი ასვენებული კალი ტარიბერდიევის მოგონებას, ნუ ქართულად გასაგებია ეს უ ხვალწი მიდგა მისი სახეთ. პატარა ოთახი ყო, ერთი დიდი ოთახი იყო თავის ბუხარით პათი და მეორე იყო ძალიან ვიწრო ოთახი, ხო ალბათ დიდი ოთახი გატეხეს რა. იქედა, ეგ ხო მე არ მახსოვს პორტფელიო მაგ, იქედა პიანო, ვერი, ეს კარგი, მე დაბრუნდა როგორც იყო და იქ მართლა შევიხედე ერთხელ გასტროლში შე, მაგას პრიქოით და საბუთი. ჩო ამით ამიწურა ჩვენი ესე იგი ხუთი ერთობა, მაგრამ თვითონ ადამიანი იყო ძალიან
თბილი ადამიანი და ჩვენ თამაში არაზოს არ ჩარეულა სიმართლე გითხრათ მე და კარენჩიკას ეს მიბარებული ქონდა დედამის ზათო გრიგორიანას კალბატონ სათენი გულამაზესკას უდახვეწილესკას რუსულად ქართულად უსომხურმე არ ვიცი იმდენად რომ მაგრამ ალბათ ის თავანგარა ეწოდინებოდა და მახსოვს საიდუმლოდ დამიძახა ერთხელ გიაჯა მაცუდა დიდი სუნდუკები რო იყო მოგეხსენებათ რა ფაქტიურად იმ ოთახის ერთი ნახევარი სუნდუკს ეჭირა მეორე ნახევარი პიანინოს და ახათა ქვემოთ რაღაც ასაცმელი ალბათ ელაგა და ქვეშაგები და იყო ჩოხა რა სუნდუკა ჩოხა და ზემოდან დიდი ხანჯალი გამიგვიდა ამაჩემიო სოდგორელი სოდაგარი იყო ეს მაგისო პარადნი ფორმა იყო და სოვეხვეწებული რომ შევიდოდი მეთქი თუ შეიძლება მან აქიაჯა ნიკამული გავარი რა ახლა დამამეთი ხელემა და მიზა და ათმილი ადამიანი იყო დიდი მადლობა ხოსე რა ჩვენ შემთხვევით შევხვდით ერთმანეთს მაგრამ ძალიან გამიტბული შენმა ამ იდეამ და ამ თვითონ შექმნამ მე რა ხორჩესმა თავარი იყო და უმნესი მადლობა მადლობა გადაზა ვიდეოს, რომელიც სპეციალურად ჩვენი საღამოსთვის შეიქმნა, სადაც ფილმის ერთ-ერთ მონაწილე თვით ნასწავლი მუსიკოსი ირაკლი კობახიძე ასრულებს მიქაელ ტარიბერდიევის ცნობილ კომპოზიციას. ფილმიდან გაზაფხულის 17 გაერბება. Thank you.
გაცრული ვინმეს გამოთქვა სიმფონი, რა თქმა უნდა, მიდიოდი შეავაპირებდი გამოსვლა, ჩემი გამოსვლა ეხა განაპირობა ორმაგვარ დამოკიდებული, მე ვარ დიასუა კოლეჯი ექიმი, ფსიქოთერაპევტი, ფსიქოთერაპიაში და ამ ხელოვნებაში ცოტა რაღაც გამეგება და პირველი ნაწილი რომელიც იყო, მე მეგონა რომ ეს იქნებოდა ძალიან რთული და მე უნდა გამოსულიყავ კრიტიკულად, იმიტომ რომ პირველ ნაწილში არ მეგონა თუ ორ ნაწილიანი იყო, აქ იყო ძალიან ცოტა პარივერდიევი და იყო ქართული მუსიკით თავდებოდა აქ. და მე განვეწყვე იმაზე, რომ აი უნდა გამოსულიყავი რაღაცით ისე მეტყვა, იმიტომ რომ სულ სადღეზებოებია ხოლმე აქ ხვდებით, ძალიან კარგი ატმოსფეროა, ყველანაირი ხალხი ხარ და უცბად მეორე ნაწილი. ეხლა აქ არის ისეთი დეტალები, რომელმაც ხელოვანმა უნდა დაინახოს. ეს არ იყო დოკუმენტური ფილმი. როდესაც ეს ახალგაზრდა, როდესაც უკრავს, მე თუ გადაიტანეთ ყურადღება, იქ იყო ჩრდილი. ისი ჩრდილი და იმ ჩრდილში მე დავინახე პარივერდიევი. და ზუსტად აი არ ვიცით ინკარნაცია როგორ არის განმეორება, როგორ არის სულის ფიზიკური განმეორება, მაგრამ მე ვნახე, რომ ეს ახალგაზრდა გამძლებელია იმ სულის, იმიტომ რომ ის აურა იყო ზუსტად ხელოვანის აურა. თან დააკვრა, დაიწყო იმ სახში. იმ სახში დაიწყო და უნდა მინიშნება იყო, რომ ის ჩრდილი გაწოს და ეს ჩრდილი და მე მინახოს ეს დიდი მადლობა უთხრა ამ მიგნებისათვის და ბატონ გიას განსაკუთრებით, იმიტომ რომ ეს იყო გზამკვლევის ადამიანი, რომელიც ნებისმიერი სტუმრა იყო ჩამომია, აუცილებლად ბატონ გიას გამოიყარო თბილისში აჩვენეს. ზევიდა ფორმა. ვარშია ჩაქსოვილი ისეთი ის ვერდი. ვერდი არის ჩაქსოვილი მაგის გვარში და ალბათ შემთხვევით არ იყო ეს და სკოლაში ეძახდნენ კლიჩკა ბლა პაჩტი ვერდი. ია. პაჩტი ვერდი. ბატონი გარი არის გერმანული დიასპორის ხელმძღვანელი. ია, გერმანული დიასპორის ხელმძღვანელი. ბატონი გარი აუსტრია. ხომ ამ ზნე გარკავი წერალი პოეტი ყველასათვის ცნობილი ხალბატონი მზია ხეთაგური მომესალმებელი ყველას გილოცავთ ამ დღის დღესასწაულს. შესანიშნავია რომ ამ დღეს დაემთხვა დღევანდელი დღე და საერთოდ ეს სახლი მე ვფიქრობ არის სწორედ ის სახლი რაც ასე სჭირდება ჩვენ სულს, რაც ასე სჭირდება თავად საქართველოს ინტერესებს. იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ საქართველოსი მსხოვრების სხვა ერები ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენდნენ და იძენენ თანდათანობით და ძალიან დიდ როლს ასრულებენ თუნდაც ჩვენი საქართველოს კულტურაში, თუ ცხოვრებაში, თუ წარსულსა თუ მომავალში. ამიტომ ეს ისეთი შედუღაბებულია ეს ეროვნებები. ეს თბილისური ეზოები, რომელსაც იტალიურ ეზოებს უწოდებდნენ რატომღაც, ხო, ალბათ იმიტომ ამ ურთიერთობების გამო, რომ შეუძლებელია გული არ გაკითხებს და როგორღაც აი ეს ნოსტალგია, სადაც სიტყვა ნოსტალგია მე არ მოყვარს, იმიტომ რომ ნოსტალგია პირდაპირ სიტყვას სიტყვით ნიშნავს სამშობლოზე სევდას. და ჩვენ რომ ახლა გოგონები რომ მიტყვიან და არც ეს მით ამ სიტყვის მნიშვნელობა, ვაი მეცი რა ნოსტალგია მაქვს ჩვენ იქ რომ დავიეთ ყავა. ესე იგი რანაირ შევამ ნოსტალგია ისეთი ძიმე ტკივილი, როდესაც არასოდეს აღარ იქნება და დარწმუნებული ხარ რომ შენ ამას აღარასოდეს, ვეღარასოდეს ვერეს იარები. აი რაღაც მსგავსია რომ თითქოს იქით მიედინება ყველაფერი, რომ აი ამ ქართული ეზოების, ამ თბილისური ეზოების, ამ მრავალეროვანი რაღაც შედუღაბების, რაღაცა ტრადიციები ნელა-ნელა ხელიდან გვეცნება, რა თქმა უნდა თანამედროვეობას მოაქვს თავისი ახალი რაღაც სუნთქვა, თავისი ახალი კარგის ბევრი რამ და მაგრამ აი ადამიანები რომლებიც ასე შეინარჩუნებენ თუნდაც ფილმის სახით, თუნდაც წიგნის სახით, თუნდაც აი ნახატების სახით შეინარჩუნებენ იმ სიძველეს, რომელიც შეუძლებელია მომავალში ჩვენ სულს არ გამოადგეს, სხვაგვარად არაფერი არ გამოვა და მე მიმაჩნია რომ ხელოვანები განსაკუთრებით უნდა იყვნენ ერთმანეთთან დაკავშირებული ამ მრავალ ეროვნების ხელოვანები და საქართველოს ვფიქრობ რომ საერთოდ საქართველოს დიდ ყურადღებას იჩენდა ყოველთვის არაქართველების მიმართ, მაგრამ დღეს რამდენადმე მეჩვენება რომ ოდნავ რაღაც ყურადღება აკლია ამ
სხვა რუსულ ენოვან თუ სხვა ენოვან ადამიანებს, რომლებიც ქართულ ლიტერატურას, ქართულ კულტურას, ქართულ ხელოვნებას ემსახურებიან, თარგმნიან თუნდაც თავის ენაზე, გააქვთ თუნდაც ეს კულტურა და აი ეს მეგობრობის სახლი სწორედ იმის დასტურია, რომ აი აქ სადღაც, მიუხედავად იმისა, რომ მინიშნებული არ არის, რომელი ძალიან წინსო მეგობრობის სახლია, ძნელი მოსაგნებია, შემოდიხარ აქ და რაღაცნაირად გამოდის, რომ შემოხვედი თითქოს სხვა სამყაროში. Da, მე მიმაშე რომ ტარივერდიევის აი ეს თუნდაც ეს ნიჭი რომელიც რა თქმა უნდა მას ეს დაყვება გენეტიკურად რაღაცნაირად თბილისში ცხოვრება მას განსაზღვრა და გაიტანა. თავად წელსა თავად იხსენებს რომ ეს მრავალხმოვანი ისინი სიმღერები ბალახმიანი რომ მახსოვდაო მაიაკოვსკი რომ ავიღოთ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ განა მაიაკოვსკი მას დამტკიცებულია დიდი ხანია ქართული რიტმიკა არ შეიტანა იმ რუსულ შესანიშნავ პოეზიაში. იმიტომ რომ მანამდე ის რიტმი, როგორც ასეთი პოეზიისა, არ იყო რუსულში ის я волком бы выиграл бюрократизм к мандатам почтение нету. აი ეს სტილი რაღაცნაირად სხვა იყო პუშკინისეული თუ ესენისეული თუ რაღაცა ქართული შეტანილი იყო ეს. იცით რა ეს ხუხარება რაღაც ეს ჩვენი რაღაც სხვანაირი რაღაც ემოცია და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ნიჭიერ ადამიანებს შეუძლიათ ეს გამოიყენონ. აი დაუშვათ ამ შემთხვევაში საქართველოს ის ძალიან დიდი კულტურა და უძველესი კულტურა მერე თავის შემოქმედებაში რა ანევერტევის შემთხვევაშიც მოხდა და მე ვჯერა რომ გავადრო და უფრო მეტად დაფასდება აი ეზოების სიტყვებს და თავად ამ ჩვენი შესანიშნავი კომპოზიტორის, შესანიშნავი მუსიკოსის და პიროვნების რაც თავარია, სიცოცხლე არავითარ შემთხვევაში არ დასრულდება. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ თბილისში და არა მარტო თბილისში, მთელ საქართველოსში ვიცით ფასი იმ ეროვნებებისა, რომლებიც ჩვენთან ერთად ქმნიდნენ ჩვენს კულტურას. და შეუძლებელია ამის არაღიარება ჯერ კიდევ მე-11 საუკუნეში. დავით აღმაშენებელი შორს გამიზნული დიპლომატიითა და კეთილ მოსულნეობით აკეთებდა იმ დიდ საქმეს, რომელსაც ერქვა საქართველოში მრავალ ეროვნების მიმართ ის დამოკიდებულება, რომელიც დღესაც უნდა იყოს უფრო მეტად ვიდრე ოდესმე. ძალიან დიდი მადლობა. ზოგადად დიდხანს თავს არ შეგაწყეთ. ერთი მინდა გითხრათ ტარივერდიევის ბიოგრაფიას, რომ ვეცნობოდი, ძალიან მომხდა გულზე და უნდა ვაღიარო, რომ ამდენი რამე რა თქმა უნდა მის შესახებ არ ვიცოდი. არ ვიცოდი თუ 100 კინოფილმი ჰქონდა გახმოვანებული მისი მუსიკით. არის 100-ზე მეტი კინოფილმი, მეგობრებო. და ერთხელ ტარივერდიევი იმყოფებოდა კანის ფესტივალზე და რა თქმა უნდა იქ პრიზიც მიიღო და შესთავაზეს როგორც დამსახურებულ მოვაწეს 10 დღით დაესვენა კანში და თუმცა ძალიან გამორჩეულად უყვარდა სოხუმი. აი განსაკუთრებით და ყოველწლიურად ისვენებდა სოხუმში და იქ მადლობა მოუხადა ვინც შესთავაზეს კანში დასვენება 10 დღით, რა თქმა უნდა უპასოთ. დიდი მადლობაო, მაგრამ მე სოხუმში მივემგზავრები დასასვენებლად. და ძალიან გაუცებული დარჩენილა ეს საზოგადოება მაშინ, მაგრამ აი ეს ტეხი მინდოდა მეთქვა და მართლაც აი უამრავი, ძალიან ნაყოფიერი მოღვაწე იყო და განსაკუთრებით თბილისი უყვარდა. მის მოგონებებში აღნიშნავდა, რომ თბილისის ზეცა, ლურჯი ზეცა, სულ აი ეს მოიხსენიებდა განსაკუთრებული სიყვარულით. თქვენ ალბათ იცით უმრავლესობა მისი ბიოგრაფიიდან, რომ თბილისის მერე გაემგზავრა სასწავლებლად ერევანში, იმიტომ რომ დედაჩემო ვიფიქრავ, ახლოს ვეყოლებოდიო. მაგრამ რატომღაცო ვარდისფერმა ქალაქმა არ მიიღო და იქ დიდხანს არ დახო. ვარდისფერი გულისხმება ის ნაგები როა, ის სტუფით ნაგები ძირითადად ერევანი და 2 წლის მერე გაემგზავრა მოსკოვში და მერე სულით მოვაწეობდა და ძალიან ნაყოფიერი იყო მისი მოღვაწეობა.
აი ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის და დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ახლა გვექნება კიდევ მუსიკალური ნომრები და მოვისმინოთ ეს მუსიკალური. ჩვენთან იმყოფება კომპოზიტორი ბორის შხიანი და მას ჰქონდა ბედნიერება, რომ პირადად შეხვედროდა ტარიგერდიას მის ახალგაზრდობაში. და რა ვიცი, აბა თუ გვეტყვის ორი უდეს სიტყვას, დიდი მოსაუბრე არ არის ჩემი უღლე, მაგრამ ეხლა მე მგონი მოიგონებს ამ შეხვედრას, საინტერესო იქნება. თვითმხილველი ადამიანი მე მგონი მეტი არც არის. მაშინ თვითონ ახალგაზრდა ეს სოხუმძეს ვიკა შეხვი. და სპატაშერის იყო გადაცებული ძალიან სერფინგ. აა, მაშინ სიახლე იყო, აი სერფინგი. კი. ისევა მამაცა და ისე ხოდა. მე მივედი. ჩვენ კონცერტები გქონდა მაშინ სოხუმში, ივერიაში მუშაობდი მაშინ. გავასე ერევანი. აა, ის პირველი შემო. ვიპომნიცე. Да-да-да-да-да, помню. И полицейская я цепо изведета сокуч. Сокуч была сокуда. Райо, то есть мы, правда, Кутайши ансам, азис, хэдзуаны не управи. Но мы выгет, Тбилиси, молодые голоса его, если ты конкурс. Ахагазы мамицы. Да, мере цавели Ереванში, а ну ის Ереванში უნდა რეგიონალური იყო. Э, გავარდა ხმა, პარიოდი ჩამოდის თავმჯდომარე. აუ. კომისიის დიდი საფები ხოლმე. Э, დავაკვირდით ახლოს ხოლობით იმ სასუნის პარლამენტარიები იყო. დილას გამოდიოდა აუცილებლად სპოკინგში. ყოველდღე სხვადასხვა პერი იყო სპოკინგი. არა, ესა შარფი კი ერთი და იგივე ყოფა. ტურზე საღამოს გასულს გაიგეთ. და იცით როგორი შეგრძნება მქონდა, რომ იმდენად კარგად იყო აცხობილი, მაღალი, დახვეწილი, რომ ცოტა ერიდებოდა კიდევაც, რომ აი ესეთი მომხიბლელი და ესეთი კარგი აცხობილი მაღალი კაც. გამოჩნდა დილას, ესე იგი, ჩვენ ახლა მემზადებით გამოსულს და რას ხედავ? არის მაშინ ცოტა ისიო ასე არის პარაბანი და პატარეა რომ ქვია არის მას ახალი შემოსული და ეს მოვიდა და სიჯერ და კირაში გასწეს ისტრომე არის ის მაინც კლასიკაში იყო რო დამინახა извините как вас ქართული ავიცოდა უკაცრავად აი ხო და ნუ რატომღაც არ გამელაპარაკებოდა ქართულად Петки Борис, Борис, это что, это что, это что, ну, аукцион. Петки, эти чудес, а хрен шемуа из Эгерчи Модис, дампрели, да, из кидо упро каргатангес. Из руда и даха медалогес. Чаужден, чаужден, руарда гану, то ртвеши, цхинрали дукурата, батарея зе. Парагас, о, батарея пьет. Драм, транс. ახლა პირველ ტურის მოვიგე ტერევანში ბევრი ტური ფინალია და მოვიდა ცოტა წაუჩაკულა პარაბანზე და აშოვი ვიცი ბეც სიგურია გეძმაკაცია რა ძალიან თბილი ადამიანი და აი თითქოს აი ვიცნობდი ადრეც вот это вот ну сейчас мы будем репетировать вот и ჩვენ მოგვამაგრეს ისა ქეთოში ხაშვი და წმოდებული ისა რევაზში მოგვერდა იმდენაც გაიმაგრეს საქართველოში და მიდი ამაზე თუ მოსკოვში მარტო ჩვენ წავედით და ახლა არის მაშინ ფონოგრამები ბატონო საბედნიეროდ იყო ცოცხალი ორკესტრი და ახლა ჩვენ ჩვენი ვიც ახლა ამდეს მეხმარებ რომ კარგად დავუკროთ აბათის ეს უსმენს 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 ამღერა ერთი ორი სიმღერა შეხაშვის დედაჩკა ვი პაიოც პესტი ლეგიტი პიერ ვი პაიოც ლუჩი ჩემი ვი პაიოც პესტი ნანი ბრეგვაც
Мне кажется, что вы лучше поете, чем там живете. Но мне интересно, как вы поете? Конкретно. Вот ай дайвна. Эскэдэ, считай, что прометка со мной. Не знаю. Не знаю. Да. Я вам посоветую петь свои песни. Вы очень талантливая девочка, деточка. Мой первый раз это. Ну, ай, амхела пироне баса, шехеби шемдек, тунез гагонет, монгерали, шихашвили кет. Мара, первое, албатицы, что залия карги сингереби, сартори, компостори гахтам. Аз, это мара, диди адамия зипа, шеуцвона, клияния, и нимарки. Да, смотри, что я с чем картули, гатацебули мутави, гитаразе, брикс, блюз, стрингс, бис, брикстини, Джо Леннон и гатаца, и мис мере хвара. Ну, вица вам кейтсит. Რომელიც შეგვისრულებს მიქაელ ტარიბერდიევის ერთ-ერთ გამორჩეულ სიმღერას ჩემს ქუჩაზე. აკომპანიმენტს გაუწევს ლაშა ლეკიშვილი. ბაულეცნაი друзья уходят, друзей мои, медлительный уход той темноте за окнами угоден. О, одиночество, как твой характер крут, посверкивая циркулем железным, как холодно ты замыкаешь круг, не внемля уверением бесполезным. Дай встать на цыпочки в твоем лесу, на том конце замедленного жеста. Найти листву и поднести к лицу, и ощутить сиротство, как блаженство. Даруй мне тишь твоих библиотек, твоих концертов строгие мотивы, и мудрая я позабуду тех, кто умерли или доселе живы. И я познаю мудрость и печаль, свой тайный смысл доверят мне предметы. Природа, прислонясь к моим плечам, объявит свои детские секреты. И вот тогда из слез, из темноты, из бедного невежества былого, друзей моих прекрасные черты появятся и растворятся снова. Друзей моих прекрасные черты появятся и растворятся снова. Если у вас нету тети, кинофильм, то без иронии, а ну-ка.
и ему не страшны, и жена не уйдет на работу. Если у вас нет жены, нету жены. Если у вас нет собаки, ее не отравит сосед, и с другом не будет драки. Если у вас друга нет, друга нет. Оркестр гремит басами, трубач удувает медь. Думайте сами, решайте сами, иметь или нет, иметь. Если у вас нету тети, то вам ее не потерять. А если вы не живете, то вам и не умирать, не умирать. Оркестр гремит под сами, трубач выдувает медь. Думайте сами, решайте сами, иметь или не иметь, иметь или не иметь. Очень рад, что меня сюда пригласили. Вот это я не очень ожидал. Тем более, что у меня с Перевердиевым почти ничего общего нет. Но объединяет только то, что мы, оказывается, заканчивали одну и ту же школу. Вилевская, 43-я. Правда, он лет на 30 раньше я закончил. Но мелочь, но все равно приятно. Ну и, конечно, нас всех объединяет с Перевердиевым еще то, что мы все тбилисцы. Ну и вот, переходя вот от плавно к этой теме, я хочу вот... Я, наверное, вас опередил, да? Ну, хотите, вы опередите? Чуть-чуть опередил. Хорошо. Я хочу вам показать новый вариант песни Пересорева Завагидзе. Это новый перевод. Дело в том, что старый перевод, ну, я не хочу ничего плохого говорить по поводу в адрес тех, кто его переводил тогда, но все-таки он, мягко говоря, не соответствует оригинальному тексту Петра Грузинского. И вот тот перевод, который я попытался сделать, я постарался его передать по возможности точно, чтобы донести до русскоязычного зрителя и читателя именно то, что хотел сказать автор оригинального текста. Ну, насколько это удалось или не удалось, это уже судить вам. Ну, сейчас вот. Небеса, бездонной чистой синевы, такие же, как те, что светят над тобой. Как шрамы древней старины на скалах и сейчас видны руины нарекалы крепости седой. Это Пересор, цветущих роз и солнца край. Без тебя и жизни нет самой. Не найти нигде другого выразить. И седой косминты над горой. Нигде другого поразили, ни седой козлинки над горой. Сверлом полеют курей, а там, как вестники весны, кругом платаны гнездной зелени видны. Здесь невозможно не забыть, здесь даже листья могут петь,
бирюзовый цвет. Это были листой, цветущих роз и солнца край. Без тебя и жизни нет самой. И не найти нигде другого воротей. И седой до цвета над горой. Две листа, цветущих роз и солнца край. Без тебя и в жизни нет самой. И не найти нигде другого воротей. Извините, что получилось не пение, а скорее мелодий по максимуму, но это тональность не соответствовала голосу. Так что, спасибо. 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 Спасибо.